წერილები მატარებლიდან საქართველოს რკინიგზის მგზავრებმა ახალი სერვისით ისარგებლეს. მგზავრები მსოფლიოს ნებისმიერ მიმართულებით წერილებს მატარებლის ვაგონიდან გაგზავნიან. საქართველოს პოსტის წარმომადგენლები ახალი სერვისით სარგებლობას ყველა მგზავრს თავაზობენ. აქცია 4 დღის განმავლობაში გაგრძელდება. დღეს ამ სერვისით პირველად თბილისი-მახინჯაურის ჩქაროსნული მატარებლის მგზავრებმა ისარგებლეს. Ულოდნელი იყო ეს აქცია. გავგზავნე წერილი ჩემ მეგობართან ამსტერდამში. და იმედი მაქვს კიდე გაგრძელდება ესეთი აქციები, იმიტომ რომ საქართველოში არ არის ესეთი, რავი, მე ყოველ შემთხვევაში ესე ვიცი, კულტურა არ არის ბარათების ერთმანეთთან გაგზავნეს და მე მგონი ძალიან სასიამოვნოა. ძირითადი მიზანი არის ის, რომ მოვახდინოთ ღია ბარათების და წერილობითი ურთიერთობის პოპულარიზაცია. ანუ ღია ბარათის გაგზავნა შეიძლება არა მხოლოდ მატარებლიდან, ნებისმიერი საქართველოს პოსტის მომსახურების სერვის ცენტრი შეუძლია მივიდეს მომხმარებელი და შეიძინოს ღია ბარათი ნებისმიერ თემატიკაზე იქნება დაბადების დღე თუ რაიმე დღესასწაული და გაგზავნოს მისთვის სასურველ მისამართზე, როგორც საქართველოში, ასევე საზღვრებს გარეთაც. თავარია დაინერგოს ეს, ასე ვთქვათ, კულტურა, რომელიც ძალიან კარგი და სასიამოვნოა. ადამიანები ერთმანეთს როცა ღია წერილს, ღია ბარათს უგზავნიან, ახარებენ, რაღაც უზიარებენ ერთმანეთს რაღაც სიხარულს, რაღაცას ულოცავენ. მომეწონა ძალიან, ასე ვთქვათ, ეს ინიციატივა საქართველოს პოსტის და მინდა წარმატებები ვუსურვო ამ პროექტს.